რისთვის მიმატოვე ადამიანი? მე ვარ ნათელი, მაგრამ თქვენ ვერ მხედავთ. მე ვარ გზა, მაგრამ თქვენ არ მომყვევით. მე ვარ ჭეშმარიტება, მაგრამ თქვენ არ გჯერათ ჩემი. მე ვარ სიცოცხლე, მაგრამ თქვენ არ მეძებთ მე. მე ვარ მოძღვარი, თქვენ კი არ მისმენთ. მე ვარ უფალი, მაგრამ თქვენ არ მემორჩილებით. მე ვარ თქვენი ღმერთი, თქვენ კი არ მევედრებით. მე თქვენი ყველაზე საუკეთესო მეგობარი ვარ, მაგრამ თქვენ არ გიყვარვართ მე. და თუ თქვენ არ ხართ ბედნიერნი, ნუ დამადანაშაულებთ მე. რისთვის მიმატოვე ადამიანო? რისთვის მიაქციე ზურგი შენს მოყვარულს? რატომ დაემონე მტერსა ჩემსე? გაიხსენე, შენთვის ზეციდან გარდამოვედ. გაიხსენე, შენთვის ქალწულისაგან ვიშვი. გაიხსენე, შენთვის შვილი ვიყავ. გაიხსენე, შენთვის თავი დავიმდაბლე. გაიხსენე, შენი გულისთვის გლახაკი ვიყავ. გაიხსენე, შენთვის მიწიერად ვიცხოვრე. გაიხსენე, შენი გულისთვის დევნა გადავიტანე. გაიხსენე, შენთვის ბოროტ სიტყვაობა, დამცირება, შეურაცხყოფა, გინება, წყლულები, ნერწყვა, მუჭლუგუნები, დამამცირებელი ბნებანი ვიტვირთე. გაიხსენე, შენი გულისთვის უსჯულოთა თანა შევირაცხე. გაიხსენე, შენთვის დამამცირებელი სიკვდილით მოვკვდი. გაიხსენე, შენი გულისთვის დაკრძალული ვიქმნე. სასუფევლიდან ჩამოვედ, რათა შენა მეყვანე იქ. თავი დავიმდაბლე, რათა შენა მემაღლებინე. დავგლახაკდი, რათა შენ გამემდიდრებინე. შეურაცხყოფილი ვიქმნე, რათა შენგან მედიდებინე. თავი დავიწყლულე, რათა შენგან მეკურნე. მოვკვდი, რათა შენ გამეცოცხლებინე. შენ შესცოდე, მე კი შენი ცოდვა ვიტვირთე. შენ დამნაშავე ხარ, მე კი დამსაჯეს. შენ მევალე ხარ, ხოლო მე ვალი გადავიხადე. შენ სიკვდილმისჯილი ხარ, მე კი შენს მაგივრად მოვკვდი. ამისკენ ჩემმა სიყვარულმა და გულმოწყალებამ მომიწოდა. მე არ შემეძლო მომეთმინა, რომ შენ ასე გეტანჯა. ნუთუ შენ ამ ჩემ სიყვარულს უარყოფ. სიყვარულის წილ სიძულვილს მომაგებ. ჩემს მაგივრად ცოდვა შეგყვარებია. ჩემს მაგივრად ვნებებს ემონები. რა ნახე ჩემში სიძულვილის ფასი? რის გამო არ გსურს ჩემთან მოხვიდე? სიკეთეს ეძებ. ყველანაირი სიკეთე მე მაქვს. ნეტარება გინდა? ყველა ნეტარება მე გამაჩნია. სილამაზე გინდა? ვინ არის ჩემზე ლამაზი? ღირსება გსურს? ვინ არის ღვთის ძეზე და მარად ქალწულის ძეზე ღირსეული? სიმაღლე გინდა? ვინ არის სასუფევლის უფალზე მაღალი? დიდება გსურს? ვის აქვს ჩემზე მეტი დიდება? სიმდიდრეს ეძებ? მე მაქვს ყველანაირი სიმდიდრე. სიბრძნე გინდა? მე ვარ სიბრძნე ღვთისა. ნამდვილი მეგობარი გსურს იპოვო. ვინაა მასზე მეტად გულწრფელი და მოსიყვარულე მეგობარი, რომელმაც სული თვისი დასდო ყოველთათვის. დახმარებას ეძებ? ვინ დაგეხმარება ჩემს გარდა? მკურნალს ეძებ? ვინ გამგკურნავს ჩემს გარდა? სიხარულს ეძებ? ვინ მოგცემს სიხარულს ჩემს მეტი? მწუხარების დროს ნუგეშს ეძებ? ვინ განუგეშებს ჩემს გარდა? სიწყნარეს ეძებ? ჩემთან ჰპოვებ სულის სიწყნარეს. მშვიდობა გსურს? მე ვარ მშვიდობა სულისა. სიცოცხლეს ეძებ? მე მაქვს წყარო სიცოცხლისა. ნათელს ეძებ? მე ვარ ნათელი. ნუ თუ გზას ეძებ? მე ვარ გზა. წინამძღოლს ეძებ? მე ვარ ერთგული წინამძღოლი. რატომ? რის გულისათვის არ გსურს ჩემთან მოსვლა? ნუ თუ ვერ ბედავ მოსვლას. აბა ვიღაცთანაა უფრო ადვილი მისვლა. თხოვნა გერიდება? ვის უთხარი უარი, ვინც რწმენით მომმართა? ნუ თუ შენი ცოდვათა სიმრავლის გრცხვენია, ჩემი გულმოწყალება გაცილებით მეტია. მოვედით ჩემდა, ყოველნი მაშვრალნი და ტვირთმძიმენი და მე განგისვენოთ თქვენ.